Შეერთებულ შტატებში სასამართლომ 52 წლის სკოტ როდერს სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. როდერს ბრალი გასულ თვეში ექიმის მკვლელობაში ედება. ეჭმიტანილი ბრალდებას არ უარყოფს და აცხადებს, რომ ექიმი ტილერი იმიტომ მოკლა, რომ ის აბორტებს აკეთებდა და მას სურდა ბავშვების სიცოცხლე გადაერჩინა. მოსამართლის განცხადებით, როდერის წინააღმდეგ უმაღლესი სასჯელი იქნა გამოტანილი, რაც უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ჯორჯ ტილერი იმ ექიმთა შორის იყო, რომლებიც ორსულობის ხელოვნურ შეწყვეტაზე ნაყოფის განვითარების მაღალ სტადიაზეც თანხმდებოდნენ. ამ შემთხვევამ შეერთებულ შტატებში აბორტის თემაზე მწვავე დებატები გამოიწვია. ექიმ ტილერის კლინიკა შეერთებული შტატების სამ კლინიკას შორის ერთ-ერთია, რომელიც 21 კვირის ორსულობის ხელოვნურად შეწყვეტაზეც თანხმდებოდა.